როგორ დავახარისხოთ ტექსტური ჩანაწერები რეგისტრის გათვალისწინებით. პირველი მეთოდი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გამოკავით სვეტი ტექსტური მნიშვნელობით. გადადით ჩანაწერზე Home და ჯგუფში Editing დააწყაპუნეთ ღილაკზე Sort and Filter. ბრძანებების სიაში აირჩიეთ პუნქტი Custom Sort. გახსნილ პანჯარაში დააწექით ღილაკს Options. გახსნილ პანჯარაში გააქტიურეთ პუნქტი Case Sensitive. დახურეთ პანჯარა დადასტურების ღილაკზე დაწყაპუნებით. მეორე მეთოდი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გამოკავით სვეტი ტექსტური მონაცემებით. დააწყაპუნეთ თაგვის მარჯვენა ღილაკზე გამოყოფილ დიაპაზონზე. კონტექსტურ მენიუში აირჩიეთ პუნქტი Custom Sort. შემდეგ იმოქმედეთ ისე, როგორც ეს მოყვანილია პირველ მეთოდში. მესამე მეთოდი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გამოკავით სვეტი ტექსტური მონაცემებით. გადადით ჩანაწერზე Data და ჯგუფში Sort and Filter დააწყაპუნეთ ღილაკზე Sort. შემდეგ იმოქმედეთ ისე, როგორც პირველ მეთოდშია ახსნილი. როგორ დავახარისხოთ რიცხვები? პირველი მეთოდი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გამოკავით სვეტი რიცხვითი მონაცემებით. გადადით ჩანაწერზე Home და ჯგუფში Editing დააწყაპუნეთ ღილაკზე Sort and Filter. ბრძანებების სიაში აირჩიეთ ერთ-ერთი სასურველი ვარიანტი. მეორე მეთოდი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გამოკავით სვეტი რიცხვითი მნიშვნელობებით. დააწყაპუნეთ თაგვის მარჯვენა ღილაკზე გამოყოფილ დიაპაზონზე. კონტექსტურ მენიუში მიიტანეთ კურსორი პუნქტზე Sort. ბრძანებების სიაში აირჩიეთ ერთ-ერთი ვარიანტი. მესამე მეთოდი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გახსენით ფილტრაციის ღილაკის მენიუ ცხრილის დასათაურების სვეტში. ბრძანებების სიაში აირჩიეთ ერთ-ერთი ვარიანტი. შენიშვნა. რიცხვების დასახარისხებლად აუცილებელია დაფორმატდეს ყველა რიცხვითი მნიშვნელობა რიცხვით ფორმატში. როგორ დავახარისხოთ თარიღისა და დროის მნიშვნელობების მიხედვით? პირველი მეთოდი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გამოკავით სვეტი დროისა და თარიღის მნიშვნელობით. გადადით ჩანაწერზე Home და ჯგუფში Editing დააწყაპუნეთ ღილაკზე Sort and Filter. ბრძანებების სიაში აირჩიეთ Sort Oldest to Newest. თარიღის მონაცემების დასახარისხებლად ადრეულიდან გვიანობამდე. Sort Newest to Oldest. მონაცემების დასახარისხებლად გვიანიდან ადრეულამდე. მეორე მეთოდი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გამოკავით სვეტი თარიღისა და დროის მნიშვნელობით. დააწყაპუნეთ თაგვის მარჯვენა ღილაკზე გამოყოფილ დიაპაზონზე. კონტექსტურ მენიუში მიიტანეთ კურსორი პუნქტზე Sort. ბრძანებების სიაში აირჩიეთ ერთ-ერთი ზემოთ ახსენები ვარიანტი. მესამე ვარიანტი. გახსნილი ფურცლის პანჯარაში გახსენით ფილტრაციის ღილაკის მენიუ ცხრილის დასათაურების სვეტში. ბრძანებების სიაში აირჩიეთ ერთ-ერთი ზემოთ ახსნილი ვარიანტი. დახარისხება ფორმატის მიხედვით. მოცემული მეთოდი გამოიყენება დასახარისხებლად, თუ უჯრედების დიაპაზონი ან ცხრილის სვეტი დაფორმატებული იყო უჯრედების ფერების გამოყენებით, შრიფტების ფერით ან ნიშნების ნაკრებით.